ბრძოლავს ჩვენს ნაკრებს, რომელიც ჩართული ამ კამპანიაში უკვე წლებია, აი ესე აქვს განთავსებული ლოგო და ძალიან დიდი და დადებითი გამოხმაურება პოვა აღნიშნულმა ფაქტმა. არაერთ მაღალი დონის ფორუმზე აღნიშნეს ეს და ნამდვილად მისასალმებელია ეს ფაქტი. ამასობაში სამ პოლარდმა იმდენად კარგად დაარტყა, 22 ხასთან მოვიდნენ აფრიკელები და ხო ორგანიზებული შეტევა. უნდა ველოდოთ ყოველ შემთხვევაში მათი მხრიდან აუტი, რომელიც ტრადიციულად ძალიან ძლიერი აქვს. კიდევ ერთ-ერთი უძლიერესი მხარე მსოფლიო მასშტაბით და მონსტარს ახლა გარანტირებული ჰქონდათ აფრიკელებს. კიდევ უფრო ახლა მოგვიახლოთ. აი აქ უკვე შერკინება და მოლის დაყენების საფრთხეა. ყურადღება. ბონამბი, ეცებეთ. ეცებეთმა მოიგო, შევიდნენ ჩვენები. გიგაური. აკშტაბეჭდილებას ახლავს პირდაპირ თქვა. ისევე როგორც მამუკა გორგოძე დამეგობრდა პოლოს ბოთასთან ყველა ფერის მე დამეგობრდა და გიკაური ისაც კარგი ჩვენ კი ამასობაში მივადექით 22 მეტრიან სადაც ძალიან სერიოზული ფაზი ექნება ამ დერეპანში ბურთის მოგებას აქ კიდე უფრო მძაფრდება ხოლმე სიტუაცია ვითომ და ბექას აგენაძეზე უნდა ყოფილიყო აგდებული მაგრამ რას ვაპირებთ საკმაოდ ჩვენ მოვაკეთეთ და მოვაწყოთ მაინც აპრიკელი სამი კაცი მოგატყოთ ეგ უკვე არც ადაწერია კი 23 წუთი დაიწყო ჯერჯერობით 6-5-ა კლავანგარიში გვეთამაშებიან საგინაძე მოხსნა წინვალი და ჰაერში იყო მასზე თამაში აბსოლუტურად სწორებაში გაგწირე უპირატესობა მაგრამ გაგ დერეფანში შენ დერეფანს აკონტროლებ აი ეს გახოჩეთ ხოლმე ფერი აბა ეხლა ნახოთ სუფთად მოვიგეთ საგინაძეზე ეს რას გვეუბნებ ბუდა ეს კადრი რომ სწორედ კლავრასი ერასმუსი მართავს სიტუაციაზე გასაგებია საგინაძე უნდა მოვიგოთ სამწუხაროდ კი მოვიგეთ ეს დერეფანი კი მოვიგეთ ნამდვილად ეს დისკომფორტი პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ არ ელოდნენ დარწმუნებული ვარ რომ ასე გაუჭirdeboda პირველი 30 წუთში საკეთებ რომ ნამდვილად უსაკუთრო შემოსულა ეგეც ფაქტია მოსტერტი როგორ ჩამოხსნავი ძვირად შეიძლება დაждდეს მაქსიმალური ყურადღება ბონამბი ისევ მოსტერძე კარგი მო ამასაც გაუსვავ ხას ბონამბი ესო შეიძლება რომ აწავე პოტინოთ მათაუძე ძალიან არის კონტრი ისეთი აუტი აქვს მათ აი ხა ეცადეთ უნდა გა ჩვენ 14-ნი ვართ მოედანზე 5 წუთით შეება პირველი ნაკრების დამთავრებამდე არა ნამდვილად ძალიან ხო ეხლა რო არა მაშინ წინ მიხნებოდით ზანდრო და როდესაც არის მე მაკედან ვაკეთებ რა თქმა უნდა გეთანხმები უდაოდ გეთანხმები რაღაცა ჩვენებით თითქოს უფრო შემართები ჩანდრენ ეს რომ მოძრაობას აკეთებს ძალიან მაღალი სისწრაფით, ჯერჯერობით ვერ გაიბრწინა. ფაქტია, რომ არ მისდის მას თამაში. რასაც ვერ ვიტყვით მის თანაგუნდელზე და ამ შემთხვევაში თანაგუნდელი ნაკრებში, სეილ შარქსის მოთამაშე აფელელე ფასი, მეორე ფთა, რომელმაც უკვე მოახერხა და პირველი ლევო გაგვიტანა. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმის თამაშს, რომ მაიკლ ადამსი გახლავთ შოტლანდიელი მთავარი მსაჯი, უეინ ბარნსი ინგლისელი და მორის ფანდერვესი. მოხსენით. კარგი ეს პროფესიონალი გადაყრებზე მოხდა. ბექას აღენაძე უკვე დაბრუნდა 15-ნივე. კი. 15-15-ზე ბექას აღენაძეს დერეფანში დაბრუნება ნამდვილად ძალიან სერიოზული თემა იყო იქიდან გამომდინარე რომ მთელი პირველი ნაკრების განმავლობაში უმეტესობა და აფრიკელებთან გასაკეთებლად როგორია ძალიან ძნელი თემა არის და მე ამ ხელა უპირატესობა აუცილებლად უნდა ამოეგდო ტაბუცაძეს ის ბურთი მაგრამ ნუჭყოიძე უნდა ყოფილიყო ზედმეტი ყურადღებით ზედმეტი კი არა ყურადღებით უნდა ყოფილიყო და გაგზედებოდა ეს შეტევა მაშინ ეს უკვე ძალიან კარგი თემა იყო აი ხელ თუ არ დავჯარები ჯერჯერობით იმიტომ რომ მოუგეთ აფრიკელებს ერთი მოგვიგეს ორი ეს მაგა სამხრეთ აფრიკის ნაკრებია, უნდა გავიწყდეთ სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ამ. კარგად, თელი მე 8 წუთია, თითქმის უშეცნო ერთ მომენტს თუ არ შავთვლით, უშეცნოდ ვიცავდით თავს. 5 მეტრიანში მოვიდა სამხრეთ აფრიკა რა ძალიან სახიფათოა. მათი მოლი ნახეთ, ერთხელ გაგვიტანეს ლელო, მოიგეს მოსტერ. მაღალ დაკიდებულ ბურთზე ფენომენალურად ითამაშა. თორე აფრიკელები ვინ არიან და რას იძავენ ახლა მაღალი მოთამაშეა სიმართლე ჩება დაბუსაზე მოედანს არ ჩება ძალიანაც კარგი ჯეიშვილზე იქნა აღდებული ბურთი მოგებული ციკნა გადაცა ბურთზე გაიქცა მარქსი ბატონო ჩემო ინგლისი დამიჯერეთ არ ვშაყიროთ ყავდა თქო და ნაკრების დონეზე მეორე თუ მესამე ხაზში იყო აი ვლადიმერ ილიჩი კი არ ყავდათ ამასობაში მოაწოდეს ავდებას გაჩნენ რამდენიან რამდენ კაციან დერეფანს დააყენებენ აფრიკელები როგორც ეთქობა 4 კაციანს არა 4-ის არა და 5-ის რატომ მომოიხსნათ რომ ჩვენ მოხდეს და მიურთხი ხელი რა მაინც გადასულა აუჩი მაინც გადასულა აუჩი და აფრიკელები აქ უკვე გამნომრად
და იქ მოლი კი გავაჩერეთ, მაგრამ საბოლოოდ მაინც უპირატესობა მიიღეს. ეს უპირატესობა გადასახა ჯერჯერობით აუტში და კარგი იქნება, მანდ დამთავრდება ეს სიმღერა. მარქსი. ისე უკვე მოსტაცე იყო ნაგდებული ბურთი. აუ, ეს უკვე გაუჩერებელი. აი, ისეთ რეცეპტზე დაგვაყენეს, რომ აქ ისეთ რეცეპტზე დაგვაყენეს, რომ ამათი გაერცინ ბურთს, ხო? ეს ის სიტუაცია ხო არ არის, რომ ბიცაზე უშვებს ბურთს და ბიცი დაჭერა შეიძლება, არა. თედო გავიდა აბჟანდაძე და გიორგი ბაბუნაშვილი გამოდის მის ნაცვლად. მოლი დაგვიღჭი. ერთი მიმღები უნდა იყოსო, ამიტომაც მეორე 9 ნომერი გაიყვანა ეხა გელაპრესიც. ჩვენც მოგვატყვა საგინაძე არის ყვაგდებული ბურთი, საბოლოო გადაიღებდნენ და მოაყვანებდნენ. არა, შევეცდები ობიექტური ვიყო. ოიძე, აშკარად ისი ვიწროვია დერეფანში. ოხ. აუ, ჩავაბარეთ, ჩავაბარეთ. იმიტომ რომ ორი სამი სიტუაცია იყო, როდესაც ჩვენ დერეფანში ბურთი ვერ გავაკონტროლე და სამი წუთი არც კი გაარჩევა. ორც ნახევარი. Back 10. Scrum half, back 10. Okay, you're fine. ჩვენ ვაძლევთ დერეფანში ბურთს აღინაძე. ისევ აღინაძე მოაყარყა და ეხლა გავიდა შუაში. აბჟანდაძე და ორგანიზებულობა მას საკმაოდ კარგად ჩააბარეს. ყველაზე ძნელი თუ არა ერთ-ერთი ყველაზე ძნელი გამოცდა საქართველოს ეროვნულ სასიამოვნო საუბარი ჰქონდათ ერთმანეთში კაპიტნებს, რომ არა აი ეს სხვაობა რაც კლასში ნამდვილად იგრძნობოდა, აი მომენტების გამოყენება გულისხმობ, აი